Romelik Ekelidze Sakhalobis, Sakartvelos Khelnatserta, Erovnulma Centrma, Sametsniero Krebul, Mravaltavis 27 domi gamotsa. Cignis kvesatauria filologiur istoriuli dziebani. Shesabamisad masshi tsarmodgenilia umtavresad zveli kartuli filologia, kodikologia, tekstologia, istoriuli dziebani upro tsqarot tsodneobiti tvalsazrisit, arkiv tsodneoba, khelnatseri cignis istoria da khelnatseris gaformeba. Amave tomshi Sakartvelos Khelnatserta erovnuli tsentris 2019-2021 tslebis sakmianoba asakhuli. Აღსანიშნავია, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის პერიოდულ გამოცემამ მრავალთავს 50 წელი შეუსრულდა. როგორც კრებულის ერთ-ერთი რედაქტორი, თამარ ოთხმეზური გვიყვება, 5 ათეული წლის განმავლობაში კრებულში ქვეყნდებოდა ხელნაწერთა ინსტიტუტის თანამშრომლების, ცნობილი მკვლევრების ნაშრომები ფილოლოგიის, ისტორიის, წყაროთმცოდნეობის, ტექსტოლოგიის, აღმოსავლეთმცოდნეობისა და რესტავრაცია-კონსერვაციის სფეროში. ახალი 27 ტომიც მკითხველს ყველა ამ გის საინტერესო და მნიშვნელოვან კვლევებს სთავაზობს. Დღეიდან მრავალთავში გამოქვეყნდება არამარტო ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერთა სტატიები, არამედ იმ კვლევართა ნაშრომებიც, რომლებიც საქართველოსა და უცხოეთის სამეცნიერო ცენტრებსა თუ სასწავლო დაწესებულებებში მოღვაწეობენ. Თამარ ოთხმეზურის განმარტებით კრებულის რედკოლეგია განახლებულია. მასში ცენტრის თანამშრომლებთან ერთად ჩართულნი არიან ცნობილი უცხოელი მეცნიერ თანამშრომლები. Gasulis au cunii samozdatianic lebidan, daicom Mravaltavis gamocema, Khelnatserta erovnul centrshi, mashindel Khelnatserta institutshi, da unda itkvas rom intavitve sametsniero tsrebshi, rogorc sakartveloshi, aseve utskhoetshi zalyan didi popularoba da aseve didi avtoriteti moipova. Akhla saredaktsio kolegiasshi chaertven ცნობილი ქართველოლოგები, უცხოელი სპეციალისტები, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დიდი ხნის მეგობრები, მაგალითად ფრანგი ქართველოლოგი ბერნარუტიე, იოსტ გიპერტი, კაუფოლდი, გერმანელი მეცნიერი და რაც განსაკუთრებით აღსანიშნავია, საქართველოს ფარგლებს გარეთ მოღვაწე ქართველი მეცნიერები Gaga Shurghaia, Italiidan da aseve Tinatin Kronci, Germaniidan. Kidev erti siakhle rom ils unda auzlevat aghinishnos, gakhlavt is rom statiebi, romelits gaertianebuli iqo mravaltavshi tslebis manzilze, ekutnoda ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლებს. Ახლა კი ერთი მესამედი სტატიებისა ეკუთვნის სხვადასხვა ინსტიტუციის წარმომადგენლებს, როგორც საქართველოდან, ისე საქართველოს ფარგლებს გარედან. Აი, მაგალითად, ორი სტატია გვაქვს ჩვენ ინგლისურ ენაზე, ერთი ეკუთვნის ცნობილ გერმანელ მეცნიერს, ლიტურგიკის სპეციალისტს, პროფესორ ბრაკმანს, და სხვა შორის ეს სტატია ეძღვნება ქალბატონ ლილი ხევსურიანს, ქალბატონი ლილი ხევსურიანის ხსოვნას. Მეორე სტატია ეკუთვნის იოსტ გიპერტს და ბერნარუტიეს, ცნობილ ქართველოლოგებს და ეს სტატია არის ფსალმუნთა უძველესი თარგმანის შესახებ და ის ეძღვნება ქალბატონ ზექალა შანიძეს. ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა ბოლო წლების მანძილზე ძალიან დიდი დანაკლისი განიცადა, ძალიან თვალსაჩინო მეცნიერები წავიდნენ ჩვენგან და ჩვენ გვაქვს ასეთი რუბრიკა In Memoriam, სადაც საუბარია სწორედ ამ მეცნიერებზე, მათი გახსენება, აღნიშნულია ის უდიდესი წვლილი, რომლებიც მათ შეიტანეს ქართული მეცნიერების განვითარებაში. Არის მოგონებები მათ შესახებ, ეს ეხება ბატონ ენრიკო გაბიძაშვილს, ეხება ქალბატონ ლილი ხევსურიას. Dmanisis Zinaida Kuerenchiladzis Sakhalobis Profesiuli Sakhelmtsipo Teatris Mudmiv Mokhmedma Dasma Teatris Daarsebidan 33 Tslistavtan Dakavshirebit Kompozitsia Chemo Kalamo Anu Chveni Golgota Tsarmoadgina. Sapremiero Chveneba Gaimarta Mikhail Tumanishvilis Sakhelobis Kino Msakhiobta Teatrshi, Romelsats 14 Ianvars 45 Tseli Sheusrulda. Spektakli Ilia Chavchavadzis Dabadebis 185 Tslistavis Aghsanishnav Ghonistziebata Pargleps საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით დაიდგა.
Compoziția și გამოყენებულია Ilia Ჭავჭავაძის ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი საუკეთესო თხზულებათა ფრაგმენტები. Ilias მკვლელობასა და ამ საქმის გამოძიებასთან დაკავშირებული მასალები, მათ შორის საზოგადოებისთვის ნაკლებად ცნობილი საარქივო დოკუმენტები. Მანისის თეატრი ბევრი წლის წინ ძალიან ბევრი და დიდი ძალისხმევის შედეგად სწორედ 19 იანვარს იშვა მანისში არაერთი ღვაწლმოსილი ქართველის თავდადების შედეგად ის აკურთხა ილია მეორემ და მოვიდა დღემდე. Ძალიან ბევრი გაჭირვება გაიარა ამ თეატრმა და ჩვენ პირდაპირ ვიტყვი გვეამაყება, რომ შარშან შევძელით ამ თეატრის ბიუჯეტი. Სულ რამდენიმე ათეული ათასი ლარიდან წელიწადში ნახევარ მილიონამდე გაგვეზარდა ახალგაზრდები მოგვეზიდა დასში და რაც მთავარია შესანიშნავი სამხატვრო ხელმძღვანელი შეგვერჩია ბატონი გიორგი სიხარულიძის სახით. Დღეს ეს თეატრი თავის დაბადების დღეს ზეიმობს, ვინაიდან შენობა რეაბილიტაციის პროცესშია დმანისში თუმანიშვილის თეატრმა გვიმასპინძლა და ეს დღე მიეძღვნა სწორედ დიდი ილიას, იმ დიდ მოღვაწეს, რომელმაც ძალიან ბევრი მწარე სიმართლე გვითხრა თავის დროზე, მაგრამ დიდი წვლილი შეიტანა თავისი ღვაწლით იმაში, რომ დღეს ჩვენ ყოფილიყავით ისევ ქართველები, ისევ მოწოდებული იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს დამოუკიდებელი, იყოს ძლიერი და ვიყუროთ წინ მომავალი თაობებისთვის. 19 იანვარს 1990 წელს დმანისში პირველად დაფუძნდა თეატრი და სწორედ დღევანდელი სპექტაკლი, რომელიც დმანისის თეატრმა წარადგინა, ჩემო კალამო, იქნა პრემიერის სახით დმანისში ჩატარებული. Მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხატო სამხატვრო ხელმძღვანელს ბატონ გიორგი სიხარულიძეს, მინდა მადლობა გადავუხატო კულტურის მინისტრს, კულტურის სამინისტროს მთლიანად და მსახიობებს, რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა დღევანდელ პრემიერაში. პირველი პრემიერა, რომელიც დმანისში თამაშეს, იყო სწორედ ჩემო კალამო, რომლის დამდგმელი რეჟისორიც გახლდათ ბატონი თემურ ჩხეიძე. Როდესაც დავინიშნე დმანისში, ძალიან მინდოდა, რომ ამ სახელწოდების სპექტაკლი ყოფილიყო რეპერტუარში. ბატონ თემურთან მივედი კიდევაც და ვთხოვე, რომ იქნება აღედგინა ეს სპექტაკლი, მაგრამ მან მირჩია, რომ ჯობდა ახალი რედაქციით გაგვეკეთებინა ამ ახალ დასთან ერთად და აი დღეს ჩვენ ყველანი ვესწრებოდით ამ პრემიერას ახალი რედაქციით, რომელსაც ზუსტად ესევე ქვია ჩემო კალამო, რომლის ავტორიც გახლავთ ბატონი იოსებ ჭუმბურიძე და დღევანდელი სპექტაკლი მიუძღვენით როგორც ბატონ თემურ ჩხეიძეს, ასევე ქალბატონ ზინაიდა გვანაჩხილაძეს და აღნიშნეთ 33 წელი დმანისის თეატრის დაარსებიდან. მაქსიმალურად ეცადე, რომ დრამატურგიული ტექსტი ყოფილიყო, მართლაც დრამატული კომპოზიცია ყოფილიყო და არა ლიტერატურული, წმინდა ლიტერატურული, მაგრამ მაინც მთავარი იყო აქ რეჟისორი, როგორ ამოქმედებდა აი ამ ტექსტს და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი რითაც მგონია ეს სპექტაკლი არის ილიასეული პრინციპის განხორციელება და რა იყო ეს პრინციპი? მწარე სიმართლის თქმა საკუთარი ხალხისთვის. მე ბედნიერი ვარ დღეს, ორმაგად ბედნიერი ვარ იმით, რომ 1990 წლის 19 იანვარს დაარსებულ თეატრს, თეატრი, რომელიც ჩვენმა უწმინდესმა დალოცა დმანისში, ალბათ ამიტომ გადავრჩით და ალბათ კერა ამიტომ გადავრჩით, დღეს უკვე ჩვენი კულტურის სამინისტროს მესვეურების ხელშეწყობით დმანისის თეატრს ყურადღება მიაქციეს, შესანიშნავად წარმოადგინეს სპექტაკლი, ვისთვისაც დიდი მადლობა სამხატვრო ხელმძღვანელის გიორგი სიხარულის მეთაურობით თითოეულ წევრს, თითოეულ მსახიობს, რომ ასე მაღალ დონეზე წარმოადგინეს თეატრი.
Catolicuri sașobaut irvis dațrebamde, Nigeriași, islamistebi cristianul tazar stausta eschnen. Borod mokmedebma, erti adamiani mokles. Ormuc dat sametiki, tvoedai ones, damas șemdek mzeulat haut. Agnișnu informația Catholic News Agency of Celebs. Robert Sadgilobriuma Sasuliero Pirma, ACI Africa Scanuțhada, tragedia ctiloet Nigeriași. Kadunis statis sopel Angwan Akushi Mohta. Persecution Orgis Mier გავრცელებული ინფორმაციით თავდამსხმელები ფულანის ტომის ისლამისტი ტერორისტები და მათი კრიმინალური თანამზრახველები არიან. საეკლესიო მსახურება წუთი-წუთზე უნდა დაწყებულიყო, როდესაც თავდამსხმელები მოტოციკლებით სოფელში შეიჭრნენ და ავტომატებიდან ცეცხლი გახსნეს. მათ მაშინვე მოკლეს ერთი ქრისტიანი, რომელმაც გაქცევა სცადა და ტყვე დაიყვანეს ჩვენი 53 თანასოფლელი, რომელთა უმეტესობა დღემდე ტყვეობაშია. Ხვება ერთ-ერთი თვითმხილველი Morning Star News-ისთვის მიცემულ ინტერვიუში. Აქვე ისიც უნდა ითქვას, რომ ნიგერიაში დღესასწაულზე ქრისტიანებზე მსგავსი თავდასხმა პირველი შემთხვევა არ არის. 2022 წლის დეკემბერში ფულანის წევრი ისლამისტები და მათი თანამზრახველები თავს დაესხნენ კადუნის შტატის კიდევ ორ სოფელს, მალაგუმსა და კაგოროს. Პირველ დასახლებაში მათ 40 ქრისტიანი მოკლეს, მეორეში კი 3. ეს თავდასხმები ACI Africa-სთან ინტერვიუში ადგილობრივმა სასულიერო პირმაც დაადასტურა. Თვითმხილველებმა დამიდასტურეს, რომ კვირას 18 დეკემბერს ღვთისმსახურების დაწყებამდე ისლამისტებმა მოკლეს სულ ცოტა 40 ადამიანი და ბევრი დაშავდა. Მათ დაწვეს 100-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი, სამეურნეო შენობა და ბეღელი. Ბევრ ადგილობრივს მოუწია გაქცევა მშობლიური სოფლიდან სახელდახელოდ მოწყობილ ბანაკებში. Ტერორისტებს, რომლებიც ქრისტიანებს თავს დაესხნენ, ულტრათანამედროვე ავტომატური იარაღი ჰქონდათ, ყვება სასულიერო პირი. ნიგერიაში მშვიდობიანი ცხოვრება ქრისტიანებისთვის ფაქტობრივად აღარ არსებობს 2009 წლიდან, როდესაც ქვეყანაში სოკოსავით მომრავლდა ტერორისტული ისლამისტური ორგანიზაცია ბოკო ჰარამის ბაზები. Მათ მიზნად დაისახეს ამ დასავლეთ აფრიკული ქვეყნის ისლამურ სახელმწიფოდ გადაქცევა. 2009 წლიდან ბოკო ჰარამმა აფრიკაში მასობრივი ტერორი დაიწყო ქრისტიანული ეკლესიების, რელიგიური ორგანიზაციებისა და მათი მოწინააღმდეგე პოლიტიკური ჯგუფების წინააღმდეგ. Situația კიდე უფრო გართულდა, როდესაც ისლამისტმა ბოევიკებმა შექმნეს ალიანსი ფულანის ტომის წევრებთან და ერთად წამოიწყეს გამანადგურებელი ომი ქრისტიანების წინააღმდეგ. Იაპონური გიგანტები Sony და Honda მორიგ ერთობლივ პროექტს იწყებენ და მაღალტექნოლოგიური ელექტრომობილების თამაშობას გეგმავენ. Ელექტრომობილის ტექნიკურ აღჭურვილობაზე, სენსორებზე, კამერებზე, აუდიო სისტემაზე, ნავიგაციასა და ხელოვნურ ინტელექტზე კომპანია Sony ისრუნებს. Უშუალოდ ავტომობილის დიზაინზე, სავალნაწილზე, ძრავსა და სხვა დეტალებზე კი იმუშავებს Honda, რომელსაც სატრანსპორტო ინდუსტრიაში მოღვაწეობის თითქმის 70 წლიანი გამოცდილება აქვს. Ახალი ბრენდის Afilas პირველი ელექტრომობილი გასაყიდად ჩრდილოეთ ამერიკის ბაზარზე 2026 წელს გამოჩნდება და ის იქნება გათვლილი პრემიუმ სეგმენტზე, სადაც ამჟამად კომპანია Tesla დომინირებს. Sony Honda Mobility-ის დირექტორის იასუიდე მიზუნოს განცხადებით, Afila ელექტრომობილის მართვის უნიკალური გამოცდილება იქნება და ის მძღოლ სათუნ გზავრებს, ჯერ არ ნახულ კომფორტს, მოქნილობასა და დინამიკას შესთავაზებს. Afilas კონცეფტის წარდგენაზე ხაზგასმით იქნება აღნიშნული, რომ ელექტრომობილი აღჭურვილია საკუთარი საოპერაციო სისტემით, რომელიც ხელოვნური ინტელექტისა და გაფართოებული რეალობის ინტეგრირების ხარისხს მნიშვნელოვნად გაზრდის.